მიტინგიც, 300 000-იანიც გვახსოვს. იყო დრო წლების განმავლობაში, კაკი, შენ ხომ იცი რომ ვნატრობდით 5000 კაცს და აი 24 რო გამოვიდეს, რეჟიმი მეორე დღეს არ იქნება და ასე შემდეგ. მე ესე ძალიან რბილად რომ ვთქვათ, მინდა ვთქვა, რომ უბრალო აი ჩვეულებრივი არითმეტიკით მივუდგე ამ კუთხეს. ჩვენ როცა ვიცით რამდენი არიან, აი ეს ფორმიანები, ფორმიანებში ვთვლი მე დაწყებული ბიძინადან დამთავრებული იმ რიგით ზონდერით, რომელიც ჩვენ აი ამ წლების განმავლობაში გვცემს, გვირტყავს, ჩაგრავს და შემდეგ. ეს ციფრი ვიცით, ხო? რამდენიც არ უნდა იყვნენ, ჩვენ ვართ 10 ჯერ, 20 ჯერ, 30 ჯერ მეტი ხალხი და ჩვენი მთავარი პათოსი არის და იყო და იქნება მომავალში ყოველთვის მშვიდობიანად, მაგრამ იცით რა არის, აი.